ჩვენი არასწორი იყო ურთიერთობა, ენა ჩვენი ესე იგი დაწუნებული იქნა, თვით ქართველი იწუნებდა და ვერ გავრცელდა, საზღვრები ვერ გააფართოვა ქართულმა ენამ. არათუ საქართველოს ტერიტორიის გარეთ გასულიყო, შიგნითაც კი სამეგრელოში არ გავრცელდა, სვანეთში არ ვრცელდებოდა ისე. იძულებით სწავლობდნენ ქართულს, რომ უმაღლესი განათლება ქართულ ენაზე იყოს, სვანურად არა. სვანეთშიც გავოცდი, რომ სვანური ენა დომინანტობდა. და იქ პროვინციებს აღარ ვიტყვი, იქ რაღაცა დანგრეული ქართულით რო ლაპარაკობდნენ, კიდე თუშები და ისენი. ის ქართული არ იყო, იმას კიდე მთარგმნელი ჭირდებოდა, რომ დაიკითხო თქვენ ეთერთა თარაიძის ლექსები. ვერ გაიგებთ ვერაფერს, მანდ სპეციალური კუთხური ისენი უნდა იცოდეთ. აი ესეთი კუთხურენოვანი არის ქართული და იცით რისი ბრალია ამ ხელა შესავალი რო გავაკეთე? მთელი 1600 წლის ისტორიის მანძილზე ნაკლებად ამენით ღმერთი განვადიდეთ. ნაკლებად. უფრო ვადიდებდით ამენით მიწიერ სამშობლოს და ჩვენ ერს ბაგრატიონებს რიტუალებს. ამიტომ დავისაჯეთ. ქვეყნებმა თავიანთი მენით ღმერთი განადიდეს. გერმანია ვავიღოთ, ინგლისელები ვავიღოთ, ბრიტანელები და გაიტანეს ენა. ნახეთ ინგლისური ენა სად გავიდა. ინგლისურ ენოვანი რამდენი ქვეყანა ვიცით ჩვენ, ინგლისურ ენოვანი. ავსტრალია, ზელანდია, ბრიტანეთი, თვით შოტლანდიაც ხო ინგლისური ყველა მიცის, მანდ ირლანდია, აქეთ კანადა, შეერთებული შტატები, რამოდენიმე კუნძულები, შემდეგ მეორე ენა არის ძალიან ბევრ ქვეყანაში, ინდოეთში, პაკისტანში და რა ვიცი რომელიც ჩამოთვალო. იცით რისი ბრალია ესა? სწორედ ამ ენით პირველი რაც გააკეთა ინგლისურ ენა ჯერ შექსპირმა. ჩვენც ყავდა ქართველი მწერლები, რომლებიც ნაკლებ ყურადღებას აქცევდნენ ბიბლიურ ინტერპრეტაციებს. ნაკლებს. გურამიშვილმა მიაქცია ცოტა, მაგრამ გურამიშვილი არც იყო შერაცხული პოეტად. რუსთავთან აქა-იქ არის რემინისცენციები ბიბლიური სიუჟეტებისა, რო იცოდეთ. მაგრამ არა ის, აი შექსპირთან კი პირდაპირ, აი პირდაპირ ინგლისური ტექსტით არის დაალაგებული ბევრი ადგილები მათესახარებიდან, იობიდან. ცნაური იყო, აი ინგლისურენოვანი ესა. ასევე მილტონი ყავთ ინგლისელებს კიდე. მე მაქვს წიგნი, ასეთი სათაურით არის წიგნი, ქართულად ასე ჟღერს: რა მოხდებოდა ბიბლია რომ არ ყოფილიყო. ქართულად ასე შეიძლება ითარგმნოს ეს წიგნი. ავტორი ამერიკელი უფროსორია, ინგლისურენოვანი, ესე იგი, იცით რა კარგი წიგნი არის და კერძოდ რა არის აღწერილი, რომ აი ბიბლიას რა დიდი დამსახურება აქვს ამის ცოდნას მთელ სფეროში: პოლიტიკაში, სოციოლოგიაში, მეცნიერებაში, არქეოლოგიაში, შემდეგ ლიტერატურაში, ხელოვნებაში. და ეს ექვსი თავი განყოფილებები ჩამოწერილი არის. აი ეს არის ინტელექტი. ჩვენ ასეთი ინტელიგენტები არ ყავდა, არ მუშაობდნენ ამ საკითხზე. ბიბლია იყო დაკეტილი წიგნი, საერთოდ არ არსებობდა ბიბლია მასისთვის. არ იყო თავიდან ბოლომდე ბიბლია ნათარგმნი, მაშინ როდესაც ევროპას უკვე ეს თითქმის ყველა ენაზე მე-15 საუკუნეში უდევს. ჩვენ კი გვაქვს ფრაგმენტები, საწყალის მე-11 მე-12 საუკუნეს ექვთიმე და გიორგი ათონელების თარგმანებით და ისეც ხელი არ მიუწვდებოდა მასას, მასა მოიხსენებათ ფეოდალური იმაში ხჩობოდა უწიგნურობაში. და ეს გადააბარეს მღვდლებს. მღვდლის ინტერესები კიდე არ არის ხლა ადამიანი გაანათლო. მღვდლის ინტერესი არის დაიქვემდება რომ ადამიანი და არ გამოვიდეს შენი კონტროლიდან. როგორც გაგება აქვთ მათ, ისე აბრალებენ სხვას მერე ხომ? თვითონ რასაც აკეთებენ. და ჩვენი მართმედებლური სარწმუნება ეგ არის რომ მუდმივად კაბალის ქვეშ ამყოფოს მორწმუნე და არ გავიდეს მისი გავლენის სფეროდან. ხო, მე შორსავედი საუბარში და მოკლედ შეიძლება ვთქვა რომ ენას აქვს ძალიან კარგი დატვირთვა. სოფლიოში არის 5000-მდე ენა. 5000-მდე დიალექტებს არ ჩავთვლი და თელერიგიმეებს. ამ 5000-იანიდან ერთი 14 არის ანბანი სოფლიოში დამწერლობა. ევროპული ენები ძირითადად ლათინურიდან არის. ყველა ევროპული ენა ძირითადად ენები. რა გვინდა ახლა ჩვენ ორიგინალური დამწერლობა გვაქვს და არფერ გვადგია და იმაშიდაც კი ვერ გამოვიყენეთ საშინაო ენათაც ვერი ვარგა რომ ამ ენის მეშვეობით ქართველი ინტელიგენცია და მოსახლეობა ამაღლებულიყო და არ დარჩენილიყვნენ პოეზიის დონეზე და მარტო ლიტერატურის დონეზე და ლექსაობაში არ ყოფილიყავით ჩვენ შეყვარებულები. ხოლო ლექსი ლექსად იყოს, ნაკლები პოეტია ხა მილტონი და რა ვიცი რომელი ერთი ჩამოთვალო ინგლისურ სიფსეში, ნაკლები ის არის ლიტერატურა საფრანგეთში. აი ამ წელს ფრანგმა მიიღო ნობელის პრემია და ჩვენ 1500 წელი გვაქვს ქართული ლიტერატურისა, ისტორიისა, თუ ათლას დავიწყებთ შუშანიკიდან და ერთი ჯილდო ცარა გვაქვს საერთაშორისო მიღებული. და აი რა შეიძლება ნობელს, ნობელი ახლა მაინც მე-20 საუკუნის გარიჟრაზე წარმოიშვა, მე 1901 წელიდან არის ეს ნომინაციები. 100 წელზე მეტი გავიდა ხო, აგერ ვარ 2014 წელიწადში და 114 წლის მანძილზე ქართულ ლიტერატურაში ერთი მწერალი არ ყოფილა საერთაშორისო დონის, რომ ესეც გაიდ რატანელი იქნას და დაჯილდოებული რომ აი ნობელი მიეცა ქართულ ენაზე რომელიღაც ნაწარმოებს და ეს ითარგმნოს სოფლის ყველა ენაზე. და არა და ტრაბახობდა ტრაბახობთ. ერე ახლა ყველას აქვს თავისი ლოკალური ენები და არაფერს საერთაშორისო ასპარეზზე ამენით არაფერს არ აღებს. პირიქით გვცხვენია საერთაშორისო ენაზე როგორც იქნა ასპარეზზე გავიდნენ, რაც გამოვიდით ამ საბჭოური სივრციდან,
მაგრამ გავდივართ არა ჩვენი ენით, არამედ უცხო ენით. და ეს არის სირცხვილი. და რატომ არის ესე? გამეფებული არის დიდი ხანალია უკვე საქართველოსი უღმერთობა და მოჩვენებითად იცოცხლეთ მორწმუნეები ვართ. ორწმული ადამიანმა ღმერთი არ დაგეხმარა არაფერი შირო აგრები ინგლისელს მთელი მსოფლიო დააპყრობინა. ამერიკელები კიდე ინგლისური ენით ევროპელები არიან ფაქტიურად ესენი, ძირითადად ირლანდია, შოტლანდია და ეს ხალხი არის ამის ნაერთი არის ეს ამერიკული კულტურა და ისა სრულად სპეციფიური ინგლისური ენით. ნახეთ რამდენი თეოლოგი ყავთ და რამდენი ევანგელისტი. აი მე მგონი ეს არის მიზეზი, მე მგონი კი არა ნამდვილად ეს არის და ჩვენ არ ამ ჩვენ ყავს რუსთაველის კაბინეტები დავაარსეთ და რუსთაველი და რუსთაველი და რუსთაველი და ვადიდებ და ვადიდებ ადამიანს პოეტს რომელიც ღმერთმა დაბადა ნიჭიერი ადამიანი იმისათვის რომ რუსთაველის მეშვეობით ბოლო-ბოლო ადგილები არის თუნდაც ავთანდილის ლოცვა და მთელი რიგი ადგილები სადაც სახარებიდან ბევრი რამე გადმოწერილია მაგალითად შესავალი ბიბლია არის გალექსილი და ამ კაცს ასეთი აი ნიჭი ჰქონდა და გაიგრძელებინ ესე რა ჰუმანიზმმა მოუწრო ამ საცოდავს და ესეთი პერიოდი ევროპაში როცა უკვე თანდათან ეკლესიას ცოტა ეჭვის თვალით უყურებენ ეს და ეჩაისახა ეს იტალიაში და მაღალი რენესანსის ხანა უკვე ახალყალიბდება მე-14 მე-15 საუკუნეში და ეს ადრეული რენესანსია მე-11 მე-12 საუკუნეები რუსთაველის ხანა ჩვენთან და მანდიდან იწყება თუმცა ამის აკვანი მაინც დაერწა იტალიაში პირველი მოხდა მსახვით ხელოვნებაში მაზაჩო ჯოტო მე აქეთ ლიტერატურაში პეტრარკა და მთელი ეს რიგი ხალხი დეკამერონის ავტორი ბოკაჩო საქართველოს ბუნებრივია ჩართული იყო მაშინაც იქ და რუსთაველთან შესავალი მაინც არის აი სუბთად აი პირველი ორი თავი ბიბლისა რომელმა შექმნა სამყარო ძალითა მიძლიერითა ახსოვთ როგორ იწყება ესა პირველი ორი სტროფი მაინც არის ბიბლია გარითმული და ამას კარგი ნიჭი ჰქონდა ამის. აი ეს რო გაყოლოდა და ვთქვათ ბიბლიაში მეტი ემუშავა ხო? ავთანდილის ლოცვაშიდაც შეიმჩნევა ბიბლიური რემინისცენციები, მაგრამ ალბათ ეს იმის გავლენა იყო უფრო რომელიც სოფხედულობაში იყო საქართველო და აი ეს მოწონდა ეს იყენებდა ბიბლიას როგორც ლიტერატურულ შთაგონების წყაროს. ბევრი ესე იყენებდა ლი და ამით გაითქვა რუსთაველმა სახელი და მე ცოტა უფრო გავასწრებ ჩემ იმას და ვიტყვი. რუსთაველი თუ ესეთი პოპულარულია საქართველოში ყოველ შემთხვევაში ნომინალურად მაინც და განათლებულმა კაცმა სახელი მაინც იცის მისი და გვარი თუ პოეტ პოემა არა ეს ღმერთის დამსახურება იმიტომ რომ ძალიან დიდი დოზით მანდაც არის ასე თუ ისე ბიბლიური რემინისცენციები. და ეს რუსთაველის დამსახურება არ არის. ხედავთ? და ამიტომ არის იგი ერთ-ერთი ამ პიედესტალზე რომ ქართულ მწერლობის კოჰორტაში პირველობას ინარჩუნებს დღესაც ჩვენი ბატონი რუსთაველი სამწუხაროდ რომ დღეს ფაქტურად 100%-ით მკვდარია. თაობამ საერთოდ არ იცის იქ რა წერია. მის პოეტიკას, მის სილამაზეს, მის ფილოსოფიაზე აღარ არის ლაპარაკი, მაგას ვერც გაიგებენ. ხო, საერთოდ ვერ კითხულობენ, მაგას თარგმანი ჭირდება კიდე და სასაცილოა პირდაპირ ქართულ ენაზე. ქართველი ვეღარ კითხულობს რუსთაველს. აი ეს არის ტრაგედია. არა და ერთ-ერთი უნიკალური მუსიკალური პოემა არის რო იცოდეთ. თავი რო დავანებო სხვა რაღაცებს. თავის დროზე ძალიან ბევრი მაქვს ამუშევარი ამ პოემაზე და ეხლაც აქაც კი აი ამ უცხო ქვეყანაში მისი პოემა მაქვს მე და ხანდახან ჩავეხედავ და რიტმიკას იმ სიმფონიას ერთ სიამოვნება აქვს რო ვკითხულობ ხოლმე და ზეპირად მახსოვს რაღაც ადგილები და ბიბლიური რაღაცები როგორ აქვს ამას დაალაგებული თავისებურად ხომ სახარებაში წვდება ესეთი ადგილები სადაც მე რუსთაველთანაც წვდება თავისი ალიტერაციის წესებით და პოეტიკას თავისი კანონი და წესები აქვს და ძალიან ლამაზად ჩანს ესა ძველი ქართულით მაგალითად სინტაქსი ლამაზი არის დასაკითხად ახალი აღთქმა ახალი ქართულით ისეთი მუსიკალობა არ არის მაგალითად აი როცა ვკითხულობთ ლუკა სახარებას მათეს რა ლუკას იმიტომ რომ ძალიან ლიტერატურული ორიგინალში ძალიან ლიტერატურული ეს არის ეგა რა ძალიან ძალიან მაგარი სტილია და კარგად იკითხება, აი პოეტური ის არის შენარჩუნებული ორიგინალში. და ძალიან ბევრი რამე ძველი ებრაული მასში ლექსათა თითქოს დაწერილი. აი 118 ფსალმუნი, იობი, იერემიას გოდება და ისაია მიდის ლექსათ. პოემასავით არის და ვინც იცის ენა, იცი ძალიან გაუადვილდება დამახსოვრება. ჩვენთან თანამედროვე ქართულით მძიმე სინტაქსი არის და ძალიან მძიმე ის არის თარგმანში და ზუსტი თარგმანი ისეთი არ არის, ზოგი გართულია ესეთი თარგმნით რომ რაღაცა თავი მოგვაწონოს და შინაარს გამოცლილი თარგმანიც არ არის კარგი. უკეთეს თარგმანები არის რა თქმა უნდა პირველი ბერძნებმა გააკეთეს ეს, როცა ქრისტეს დაბადებამდე 250-300 წელს ესე არის თარიღი, დაჯდა 70 კაცი და ერთდროულად თარგმნეს მთელი ძველი აღთქმა და მთელი ბიბლია. ამას ქვია ბერძნულად სეპტუაგინტა 70-იანელი, 70 სეპტუაგინტას თარგმანი. ევროპელებმა აქედან თარგმნეს მე. ინგლისური არის, ბერძნული და შემოსული ინგლისური თარგმანები, როცა ვკითხულობთ ჩვენ. და მე უკვე რომ დაიხვეცა კიდე და მოვიდნენ ისინი, ორიგინალიდანაც თარგმნიან, რამოდენიმე თარგმანებია, განა 1 და 2 და 3. რამოდენიმე მოყოლებული თარგმნილობის ისტორიას ევროპაში აქვს 500 წლის ისტორია. როდესაც რეფორმაციის ხანა დაიწყო, ხომ ეს მოხდა მე-15 საუკუნეში.
აი კიდან მოყოლებული ძალიან არ შეჩერებულა მთარგმნელთა ისა რომელი ერთი თარგმანი თქვა არის ძველი ვერსიებიც არის ახალი ვერსია არის თანამედროვე ვერსიები სულუ და გულუ აირჩიე კომენტარები რამდენი წგინა აი მე ჩემ საუბრებში ვიყენებ რამოდენიმე იმას უბრალოდ ხომ ცინან ხომ არა მაქვს ჩამოვარდნილი ხომ სულ მცირე ხუთ ავტორს ვიყენებ მე ჩემ საუბრებში ესე იგი გამოყენებულია ყოველ შემთხვევაში რომ გავეცანი თავის დროზე და მე ამას ქართული ელფერიც და შეფერილობით დაყვება ამას და ქართულ ენაზე გადმოთორე მე ეს ციდან კი არ ჩამფრენი ესე იგი ამის უკან დგას რაღაც გარკვეული დრო დაყოფილი ლიტერატურასთან წიგნებთან და ავტორიტეტები აუცილებელია როგორც მეცნიერს ციდან აფილი არ ჩამოუვარდება და არც ლიტერატურათ მწოდნეს წარსულის გამოცდილება უნდა ვინც იწერა ასევე ჩვენ ვიყენებთ მეთიუ ჰენრის მაკდონალდს უორენ უირსბის ხო რა ვიცი ეს გვარები თქვენ არაფერს არ გეუბნება მაგის რომელი ერთი თქვა ეგა რა რომელი ერთი თარგმანები მაგ მაკარტურის დალასის სემინარის ავტორთა კოლექტივში რაც მე წამიკითხე მე ახლა ვლაპარაკობ რასაც გავეცანი მე და ყველაფერი ეს ქართულთან ტექსტთან როცა მივდივარ ბევრი რაღაცა რა თქმა უნდა იქ შეიძლება მიუღებელი იყოს ბევრი მოძველებული იყოს მაგრამ როგორ გაგუნა გაეცნო შენამდე კაცმა ამ თემაზე როგორ იმუშავა რას ამატებ თუ არ უმატებ გაიზიარე მაინც მე რო გაიზიარებ შენ ენაზე გადმოიტანე რომ ქართულს გააგებინო ხო იმუშავა ღმერთმა ხომ ამით როიცოდეთ ჩემო კარგებო ეს და ისე ყველაზე ძლიერი ორიგინალი ტექსტი არის ტექსტზე მუშაობასაც თავისი მეთოდოლოგია ჭირდება და თავისი მიდგომა უნდა რომ ხა ჩვენ ქართველებს რა ვიცი ყველაფერი არის გაიოლებული და ასეთი ციგნი ღთაებრივი ციგნი დებს ესე იგი ღმერთის მიერ გამოგზავნილი ციგნი მაგას აპარატურა ჭირდება ქართულ ენაზე დამატებითი კომენტარები ჭირდება რუსთაველი გამოწვლით არის განხილული სიმფონიაც არის შედგმული რა ვიცი რუსთველოლოგიური კაბინეტები ჩამოყალიბებული და კეთილი და პატეოსანი არაფერი ის არ ამაქვს სადაო ძალიან კარგია რომ გაუვადილოს მკითხველს მაგალითად ვისაც დაჭიდება რუსთაველის გაგება უამრავი ლიტერატურა თავის დროზე დაყრილი მეცნიერ მუშაკების მიერ და კვლევარები, რა ვიცი, ფრაზებს გამოკიდებულებით, მარტო ერთ ფრაზაზე რუსთაველის მაგალითად, რაღაა იგი სინათლე, რასაც ახლავს ბნელია, აი ამ ფრაზაზე მე წაკითხული მაქვს ქართულ სივრცეში და 5-6 ლიტერატურათ მწოდნეს მეცნიერული გამოკვლევა და დავაკამათი. აი ამ ფრაზაზე ხო, ამას ჩაებმენ ხატული მწერლები. ნოდარდუნ ბაძემაც თავის დროზე გამოაქვეყნა ამაზე მზიან ღამეს, მაგან რომანიც დაწერა ამაზე, ეს აღებულია რუსთაველიდან. რუსთაველით სარგებლობდნენ, ხო? აი ამ ცოტა ეს შესავალი მოთელოა გავაკეთეთ რომ ან არ დაგვეძინოს. ამიტომ ქართული ენა ეს ენა არის მაინც ასეთო ისე და საბჭო პერიოდში უკვე ჩვენ ქართული საბჭო ურცნობიერება ჩამოგვიყალიბეს. ეს სხვა ფენომენია. ეს ქართული საქართველოს ისტორიიდან კიდე განსახილველი არის ეს ცნობიერება. ეს არის პირწმინდად საბჭოური ცნობიერება, ხოლოდ ქართულ ენაზე. საბჭოური ცნობიერება კი იყო გლობალური საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ყოვლის მომცველი. და ამას ჩვენ ქართულ ენაზე გადმოვცემდით. ერთიანი ცნობიერება შეიმუშავა საბჭოთა კავშირმა და ჩვენი ცნობიერება არაფერთან განსხვავდებოდა ბალტიისპირელისაგან და ყაზახისა, იმიტომ რომ ერთი მეთოდოლოგია იყო, ტოტალიტარული მიდგომა იყო ყველა სფეროში. გნოსეოლოგიას და ონტოლოგიას, ესე იგი სხვა სიტყვებით, შემეცნების თეორიას და ყოფიერებას ასწავლიდნენ მარქსისტული მეთოდით და ეს იყო, ესე იგი ერთ-ერთი უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ სხვა მეთოდი არ უნდა ყოფილიყო. ეს გაბატონდა ყოფილი საბჭოთა კავშირში 1917 წლიდან 1991 წლამდე. ახლა ამობენ დაინგრავა. რითი შეიცვალა? რომელი ცნობიერებით შეიცვალა საქართველოს სივრცეში ეს? ფეოდალური ცნობიერება დაბრუნდა. საიდანაც ჩვენ გამოვედით და მარქსისტებს ვეზიარეთ. ჩვენ ახლა უკან წავედით. ამას დაემატა, გაიხლიჩა ცნობიერება და ერთნი დასავლურ მიმბაძველ იმაში აღმოჩდნენ, რომელიც ძალიან მახინჯურად ჩანს საქართველოსი მაცხოვრებლისათვის, გატყლაჭული ქალები, გადაგახთილი ვიმეები, დარბიან, ვერ გაიგებ რა ხდება და მეორე მხრივ კონსერვატორული ფეოდალური სამღვდელოების მიერ აღორძინებული კონსერვატორული ცუდი გაგებით ქართველები, რომელიც დიდი უმრავლესობას ეგენ წარმოადგენენ. ამათ შორის აუცილებლად მოხდება კონფლიქტი, ფაქტურად ახლა კონფლიქტი არის ტელევიზიით და იმით. ეგრეთ წოდებული ვითომ მედასავლეთეები, ვითომ უკვე აღმატებულები არიან ქართველებზე და დანარჩენებს თქვათ ჩამოჩენილებად თვლიან. ან ებრაული სიტყვა რო ვიხმარო გოიმათ. უცხოელს ნიშნავს სიტყვა სიტყვით გოიმი, უცხო გაღმანაპირიდან მოსულს. და ესე შემოვიდა ჟარგონში, მე ამას სხვა დატვირთვა მიეცა ამ სიტყვას რო იცოდეთ. არ მინდა ბევრი იმას ავქნა რა, დაგიმძიმოთ ამდენიმეებით თავი და გაგაბრუოთ. უბრალოდ ისევ იმას დაუბრუნდები რომ ქართული ენის დაკნენება ქართლის ბრალი არის. ვერ გავორცელეთ ვერსა და შესაბამისად ენა რო დავკარგეთ, დააკვირდეთ რომელი ტერიტორიები დავკარგეთ, ჯერჯერობით დაწყებული არის. დავკარგეთ ის ტერიტორიები, სადაც ქართული ენა არ დომინანტობდა. ოსეთი და აფხაზეთი. ეხლა თუ ასე გავაგრძელებთ ჩვენ, იქ სადაც ქართული ენა ნაკლებად იმუშავებს, იმ ტერიტორიასაც დავკარგავთ. ენა თუ აღარ არის, ტერიტორია შენი აღარ არის. აი მაგალითად სამცხე-ჯავახეთს ემუქრებ ეს. იქ სომხებია გაბატონებული. მანდაც ხო ვიყავი.
اخلا سايرتوت كاكال كاكالا ისენი არიან ქართველები და ისეც რუსული ენაზეა ხალხი ძირითადად მუშაობს ორი ენა სომხური და რუსული და ტერიტორიები თვითონ ჩვენია მაგრამ იმდენად გაუცხოებულია ქართული ფენომენიდან რომ ძალიან ბევრმა ქართველმა არც იცის რომ საქართველოს ტერიტორია ნომინალურად ინარჩუნებს ჩვენთან ყოფნას მაგრამ ფსიქოლოგიურად ყოფითად ეს ჩვენი აღარ არის ასეთივე საშიროები ემუქრება მართალია აჭარას ენა არ აქვს თორე დიდი ხანი ეგ ჩვენთან აღარ იქნებოდა აჭარული ენა არ არსებობს არსებობს აჭარული ფსიქოლოგიური უნარჩვევები აჭარული ცეკვა რაღაც არ ვერ გაიგბრარ მაგრამ ენა ქართული აქვს და აკვირდით თურქებმა მაგათ შემოუტია იმ მიზეზით რომ 300 წელი თურმე ეს ჩვენი იყო და წაგვართვესო და თურქები მოადგნენ მაგას გააკეთებენ იმდენს რომ დაამკვიდრონ მან თურქული ენა ამას გააკეთებენ ესეთი სუნიაზდის ყველაფერს ესე იგი პერსპექტივში მაგ ტერიტორიასაც დავკარგავთ ჩვენ ახლა მივადგეთ სამეგრელოს ქართული ენა თუ ესე გაგრძელდა ქართული ყოფიერების დაქუცმაცება როგორც დღეს არის და აი ესე თუ შემოიფარგლენდო თბილისელებით და მარტო თბილისელობა არისა და ინტელიგენტობა და ევროპელობა ეგ ადგილიც ჩვენ იმის გამო უკვე ენას აზრი აღარ იქნება მეგრული თავის მეგრული ენით შემობრუნდება და რომელიღაც იმას შეეტენება დიდი ვარაუდია იმისა რომ რუსებმა წაიყოს ეგ ადგილიც ასე რომ პერსპექტივში ეგეც არის თუ კიდევ ვიმეორებ ყური არ გამოიფხიკა ქართულმა ინტელიგენციამ და ყურის გამოფხიკვა არის მეტად ინტელიგენტი უნდა იყოს ღმერთის საკითხებით დაკავებული და არა ბოთე, აი ბოთეს მე გითხარით, ყოველთვის ხმარობ არასაგინებელი სიტყვა ეს. არამედ ცნობიერებისა და რწმენის აღწერა არის ეს. აი როგორიც არის ცნობი, აი ბოთე ამ გაგებით ხმარობ. ბოთე მღდელს არ უნდა გადავაბაროთ ეს. ამ საკითხით უნდა იყოს დაკავებული უაღრესად და განათლებული მეცნიერ ლიტერატორი, მეცნიერ ფიზიკოსი. რა დაშავდება მეგობრებო ხო? ნიუტონი კითხულ და ბიბლიას დღედაღამედა ისააკ ნიუტონი, აინშტაინი, ნილს ბორი რავიც ეს ხალხი ძალიან ძლიერები იყვნენ და ბიბლიასთან ძალიან კარგად იყვნენ და ძალიან კარგი წერილები აქვთ აინშტაინსაც აქვს ბიბლიური იმაზე გამონათქვამები. ჩვენ ვერ დაასახელებთ საბჭო ურსიბცეში რომელიმე მეცნიერს ბიბლიაზე რაიმე ეთქოს. ეს გადააბარეს ბოთე მღვდლებს. ბოთე მღვდლებმა ჩაიბარა ბოთე ხალხი და ვინც მასთან არ არის დაცინიან აი ეგრეთ წოდებული ავანგარდისტი პოსტმოდერნისტი პიროვნებები კამე რომელიც ტაბულაში როზიანი ხა და ზემოდან უყურებენ იმას და ეს გოიმებია და ამ დროს თვითონაც გოიმი არის. არანაკლებად გამონათლებლები არიან ისინიც, იმიტომ რომ დაცინო როგორ შეიძლება დაცინოდე იმ ერს, რომელსაც ცხოვრობ. ხო, ნაკთ კი ოდეს ეგა და საერთოდ კი რა ევროპელი შენახარ ახლა ინგლისურად 4 სიტყვა რომ ისწავლე ევროპელი ხარ. ევროპელობა რო ესე იცვლება, ევროპელობა მეგობრებო არის ცნობიერების განსაკუთრებული მდგომარეობა. და არა ყოფიერებისა ჩაიცვა ფრანგული და დასაცმელი. დაჯდე გერმანულ მანქანაზე და თქვა ევროპელი ვარ და აი ყავადალიო და ესე იგი კოკაკოლა. ეგ არ არის ევროპელობა. ევროპელობა არის ცნობიერების და ყოფიერების რაღაც გარკვეული მდგომარეობა და უნდა ვიცოდეთ რა მდგომარეობაა ცნობიერების ევროპელობა. და ამას დიდი გამოცდილება აქვს ისტორიული ევროპას, ბარმა ესე იგი ყრუ ევროპა, საერთოდ ევროპა როგორც ასეთი ეს კონტინენტის სახელწოდება და არა სახელმწიფოს თავის დროზე ეს ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნები იყო პროვინციები რომელიც შედიოდა რომის იმპერიის შემადგენლობაში და მოხდა რა რომის იმპერიის დაშლა მეხუთე საუკუნეში 476 წელს წარმოიქმნა დამოუკიდებელი სახელმწიფოები და სანამ ისინი მიაღწევდნენ აი მას რაც დღეს არის მათ გაიარეს საშინელი ომების ისა შუა საუკუნეების ევროპული ცხოვრება ეს არის მუდმივი ომები ქალაქი ქალაქზე იმაშვებოდა ეომებოდა მეფე ეს იყო მონარქისტული ეპოქა სულ ლაპარაკობს სანამ შემოვიდოდა თქვა დემოკრატიული გაგება რომლის სამშობლოდ დაირწა ერთდროულად გერმანიაში და საფრანგეთში ძირითადად საფრანგეთ და მე ინგლისი ამოუდგა გვერდზე ხო ფრანგებს აქვს დიდი წვლილი ამ რევოლუციურ სისხლის ყურებში. არანაკლებად რუსებზე მოკომუნისტო ხალხი არიან ფრანგები. ყველაფერი სისულელე ისე რომ იცოდეთ მანდან არის. რომ არ ყოფილიყო ინგლისი, დიდი ხანი ევროპა ესეთი არ იქნებოდა. ინგლისურმა ცნობიერება მაინც აჯობა ფრანგულ მატერიალურ ყოფიერებას და დაუპირისპირდა ფრანგულ აი ეს მატერიალიზმს, თუნდაც სენსუალისტური იქნებეს თუ ვულგარულ მატერიალის ინგლისური ემპირიზმი. და სახელმწიფოც სოფლიოში ინგლისური ემპირიზმის იმით მოეწყო მაგალითად ჯონ ლოქს დიდი დამსახურება აქვს და მისი ის გადმოვიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჯეფერსონები და ფრანკლინები აი ესეთი პიროვნებები დაჯდნენ და შეიმუშავეს ერთიანი კონსტიტუცია აი ეს მამებს რო უწოდებენ უცნაური ის არის ამერიკაში კაც განათლებას იღებდეს და ტელევიზორში მე ამაზე არ ლაპარაკობდეს გარდა სისულელეებისა წინ როგორ წავიდოდეთ სააკაშვილის შეცდომა ეგ იყო თუმცა შეცდომა კი არა მან არ იცოდა ეს ეგ ახლა სუნით რო გაამერიკელდები, სუნით დაყოლოსვით, ეგ არ არის ამერიკელობა. ხო და ბანანს რო შეჭამდა ამერიკელი ხარ. ცნობიერება უნდა შემოვიდანო საქართველოში, თუ ეგ კარგი არის. ჯერ შევისწავლოთ კარგია და უნდა გითხრათ რომ ევროპული ცნობიერება უფრო კარგია ვიდრე ქართული ცნობიერება. ცნობიერების შეცვლა არ ნიშნავს ჩვენი ქართველობის ჩაკვლას და გადაგვარებას. ცნობიერება იდეალური მოვლენაა და იცვლება. ცუდი კარგისკენ უნდა გაიცვალოს. მაგრამ როცა აიგივებ შენ ცნობიერებას მატერიასთან, გეშინია რომ ამის შეცვლა ნიშნავს შენ კვდომას. დღეს საქართველოს შეგარი. თუ მართლმართმადლებლობა შეიცვლება ჩვენთან, ჩვენ გავნადგურდებით.
ახეთ სატანა როგორ ძალიან ძლიერად იყენებს ამ არგუმენტს, მე კი გეუბნებით მართლმადიდებლების რეფორმაციით შეცვლით ამ სულისფეროში ქართველები უფრო მაღალ რანგში განვითარდებიან და ავლენ. კი არ გადაშენდებიან, პირიქით გაიზრდებიან და აყვავდებიან. ეს არის ჩემი შეხედულება აზრით ახლა. მაქვს უფლება მქონდეს ჩემი აზრი. ეს არის თეორია, ეს არის ჭრეტა, ეს არის გაგებით თეორია, რომ რაღაცნაირად მოსაზრებები მაქვს მე, მაგრამ ამის პრაქტიკული განხორციელების საშუალებები მე არ მეძლევა. მე რომ ვიყო პრეზიდენტი, სიტყვაზე ვიზახი ღმერთმა დაემფაროს მაქ სიცვლელებისაგან, მე რომ ვიყო პრეზიდენტი ამ შეგნებით ამრწმენით, რა თქმა უნდა, უკვე ეს ღმერთი იქნება ჩემთან რა, რეფორმაციას განვახორციელებ პირველი ამ სფეროში. ცნობიერების სფეროში, რწმენის სფეროში. და არა იქ საბანკო იმეების შემოსვლით რაღაცეები და ხალხს ასეთი დარტყმა მიაყენო, საბჭოური ცნობიერება დაუტოვა ადამიანს და კაპიტალისტური ყოფა შემოიტანო, ამაზე დიდი ტრაგედია მეორე არ არის. საქართველოს სიცოცხლეში არის ქართული, ფეოდალური და მარქსისტული ცნობიერება გაბატონებული და დააკვირდეთ ამას შემოვიდა უცებ ევროპული ყოფიერება, ევროპული ეკონომიკა. დარტყმა დარტყმაზე მიიღო მოსახლეობამ. გაღატაკდა ხალხი, სახლები დაკარგა ხალხმა, ხო? ესე ხო სწორი არ არის ქუჩაში გაყარო ხალხი და ასე სულელურად არ აუხსნა ასე და ეტაკა ქართველი ადამიანი და არიქა სესხები და ქართველი საერთოდ უნდა ვიოლი ცხოვრება, უნდა ბევრი ფული, უნდა აი ჰარი ჰარალო ცხოვრება უნდა. ამათ არ უნდათ ესეთი მუხჩახლული მუშაობა როგორც გერმანელებს ახასიათებ და რა პედანტიზმით ხასიათებ და გერმანული ფსიქოლოგია გაგიჟდებით რა. გაგწრიალებული ქალაქია ეხლაც კი მიუხედავად იმისა რომ შეესი ამდენი დარაკნები. ხელოვნური სილამაზეა გერმანიაში. საქართველოში ბუნებრივ სილამაზეს არაფერი არ დაამატა ადამიანმა. და ამ ბუნებრივ სილამაზეს ადამიანმა არაფერი არ დაამატა. არა ბუნებრივი სილამაზე არის ვთქვათ შტატებში. უდაბნო ავსტრალია, მაგრამ სილამაზე რო შედიხარ, თქვი, როგორი სილამაზე დგას? ეს არის უკვე ადამიანმა როგორი ამ ხრიოკ ადგილზე როგორ გამწვანება ხელოვნური გააკეთა, როგორი არქიტექტურა, ნუ ხელოვნური აშენებს პლასმასის კი არა. გადმოიტანა უვლის რწყავს, მე რა ხეებს რგავს, ლამაზია რა ხე, ადრე მე ეს განცდები არ მქონია რა. მომხმარებლული განცდა მქონდა ბავშვობაში და ჩემთვის სოფელი იყო ლეღვის ჭამა და ვაშლი და ქვაესროლე და მოტეხე და უბეები ამოივსე მსხლით. მაგრამ აი სიცოცხლის ფორმა, აი ესეთი რამე მე მერე მომივიდა. ეს არ არის ვთქვათ დაუბრალოდ ასაკს და დაუბრალოდ იცი რა, უკაცო ეს სენტიმენტალიზმი შეუვიდა ტირის და რა. არა, არა. ეს არის ცნობიერების მაღალ საფეხურზე ასვლა. უფრო შემოდის ეს სიტყვა რა, სიცოცხლის ფორმებისა. ცხოველებისა, რომელიც ღმერთთანაა და საბოლოო ჯამში სილამაზე შემოდის სიყვარული ღმერთისა, ავტორიტეტისა. მე ადამიანებზე რო გადაგა, როგორ გწენს რომ აი ამ ფორმაში, სიცოცხლის ამ ფორმაში ზოგი ბოროტებას ატარებს, ზოგი სიკეთეს. აი ეს ბოროტებისა და სიკეთის ისტორიაც ვიცით ბიბლიიდან, სამოთხის ბაღში რო იღებს სათავეს. ხე, ბოროტებისა და სიკეთის შემეცნებისა და ადამიანმა მოინდომა, რომ გაერჩია ბოროტი სიკეთისაგან. და რა მივიღეთ? აი ესე სისულელეში ამოყავით თავით, ხომ? ხო, არანაკლებად რა თქმა უნდა მეც პატივს ვცემ მეგეთ ერს და ეგეთ ხალხს, რომლებიც უფრო ზრუნავენ რა თავის ტერიტორიას. გერმანია რა არის? ეს არის ტერიტორია. და მოვლილი არის ძალიან კარგად. რწმენა გეძლება. რა რატო არ წმენეთ, რომ ესე იგი არიან ადამიანები, ეს შესაძლებელია. და ესე იგი რაღაცა მემჭირს. მე რო არა ვარ ესეთი, ესე იგი ჩემი პრობლემაა ეს. თო რაკიღა ადამიანი ზოგადად ადამიანური ბუნებას მატარებელი ჩვენც ავართ და რაკიღა იმას აქვს? ესე იგი ჩემშიდაც არის ეს აგა, მაგრამ მივიწყებულია, გადაგდებულია და დავიწყებულია. რა არის ამის მიზეზი? და რით მიაღწია გერმანიამ ამას? აი მე პასუხი მაქვს, გერმანიამ ამას მიაღწია, ძალიან ახლოს მივიდა გერმანელი ერი ბიბლიასთან. პირველი იყო ეს მარტინ ლუთერი, ვინც გაჭრა გზა და ვინც ახლა არასწორად დაადგა მას გზას, ეგეც არის დაფეითებებიც არსებობს მეგობრებო. დღეს ძალიან ცუდია რომ ევროპა და ჩასვენების სტადიაში არის მთელი მსოფლიო, მაგრამ ბიბლია ჩვენ ამას ერთჯერადად გვეუბნება რატომ მოხდება ეს და გამოსავალსაც გვაძლევს, ამიტომ ჩვენ არ გვაწუხებს ეგა რა მოხდა. უბრალოდ კარგია რომ მიაღწია რაღაცას ერმა ქვეყანაში და აჩვენა რა შეუძლია ღმერთთან დაახლოებულ ადამიანს. და აგერ საქართველოსვითომ გერმანიაზე ადერი იყო ქრისტიანი, ხო? მე-4 საუკუნე ჩვენი წელთაღრიცხვით გერმანელები გახდნენ ქრისტიანები, მოგეხსენებათ როდის მიიღო ევროპულმა ცნობიერებამ ქრისტე. ქრისტიანობის გავრცელებას ადგილი აქვს იცით ალბათ რომის იმპერიის ხანაში, როცა პავლე ავრცელებს ქრისტიანობას და რამოდენიმე სამისიონერო მოგზაურობა ჩაატარა პავლემ. რამოდენიმე არა, მოდი ვთქვათ სამისიონერო მოღვაწეობა რუკაზეც შეიძლება დავხედოთ ამ კაცმა რა გააკეთა. ღმერთის დახმარებით რა თქმა უნდა ღმერთი აკეთებდა ამას და ყველგან შეიტანა. ყველა ჩამოჩენილმა ველურმა ტომებმა მიიღეს გარკვეულმა ნაწილმა და აი ეს იყო მე მგონი მიზეზი იმისა, რომ ზოგიერთი ერი ფეხზე წამოიმართა და ვინც ამასთან ცოტა დაშორდა, აი მაგალითად ბიბლიაში არის ორი პიროვნება, ერთი არის მოსე და მეორე არის მისი სიმამრი იოფორი. მაგის მეორე სახელი არის რაგუილი. მოსესთან ღმერთი არის პირისპირ,
იოფორიც თითქოს ღმერთი წამს ამას ეს წარმართი მიდიამელი პიროვნება არის და მიდიამი არის აბრაამის თავმავალი ხეტურას ესე იგი სარას მერე მეორე ცოლიდან ხეტურასთან გაუჩნდა ეს მიდიამი მაგრამ წარმართი ქურუმი ეს და აი ესეც კი რწმენაში არის ვითომ ცოცხალი ღმერთი წამს ამას მაგრამ განსხვავება დიდია რაღაც ამდაგვარი იოფორისებული რწმენა აქვს შეიძლება საქართველოს ჩვენ გვჭირდება მოსესნაირი რწმენა რომ ავყავდეთ ამიტომ კიდე ერთხელ ვიტყვი რომ ენა ჩვენი ენა თუ არ ღმერთს არ დაუახლოვდეთ ჩვენ ეს ენა აგვერთმევა და ტერიტორიებიც მიყვება ვერ გავცელდა რა ქართული ენა სამაჩაბლოს ტერიტორიაზე აფხაზეთის ტერიტორიაზე და ადგილიც დავკარგეთ ჩვენ ეს ბიბლიდან არის ესე დასტურე მე ჩემი სიტყვები არ არის ეს არ გამიმბრძეს არ ამინდა არც დამამბროლოთ რუსეთუმეობა ყველა ადამიანი ღმერთის გაჩენილია და მე პატივს ვცემ ყველა ადამიანს ეს ფერი იქნება თუ რაღაცა უბრალოდ საწყენია როცა ადამიანს გარეგნული სილამაზე აქვს და სინაგვით არის სავსე ან საწყენია ადამიანი შავი ფერი გაქვს და ამავდროულად შავი აზრებიც რო გაქვს მაგრამ შავი ადამიანი რომელსაც კარგი აზრები აქვს ის ულამაზი ეს შავი აღარ არის დიდი უმრავლესობით ჯოგი არის ახლა ლაპარაკი არის იმ ფერატკანიანებზე რომლებმაც თავიანთი უტვინობის გამო ჩაიგდეს თავი ამ მდგომარეობაში და ტყუილა აბრალებიან თეთრკანიანებს რომ ეგენი დაწუნებული არიან ფერის გამო ფერის გამო ჩვენ მithumetes ქართლში შავი ფერი დომინანტობს მაგრამ მღვდელების უშავებში დადიან და შავი ფერი აქვს ტანსაცმელის უყელას ასე რომ ქართლებს ზანგები თუ სიტყვაზე ბიძახი არ უყარს იმის გამო კი არა რომ შავები არიან იმის გამო რომ ძალიან ტლუები არიან და ისე უნდა გითხრათ რომ ძალიან ტლუერია ეგა მაგრამ თუ გამოერება ვინმე ძალიან ლამაზი აზრებით და რწმენით ო ამ ასეთი პიროვნების ნახვას არ ფელი არ ჯობია უკვე რაღაცნაირად იმშვალები რა საწყენია რომ ჯერ იშვიათად შემხვედრია მე ასეთი ზანგების დილობიანი და ეს ძირითადად ბარახლო ხალხი ანტაგონისტურად განწყობილი რაღაცნაირად დაბოღმილები სულ აქვთ კომპლექსი რომ იცი რა არის თავის კომპლექსიათ რატო არიან შავები და თქოს მე ვიყო დამნაშავე ან თქვენ რომელი შავები არიან რა ღმერთმა ასე ინება ზოგი შავია ზოგი ისა ოთხი ფერია ხო ყვითელი წითელი ფერატკანიანი შავი და არის თეთრკანიანი სხვა ფერი არის ღმერთმა ოთხია ხო ესეც ოთხი და სახარებაც ოთხია ფერიც ოთხია საერთოდ ფერწერის ისტორიაში და სფერები დომინანტი ფერები რამდენი ხო არ გონიათ 1000 ფერია ის ფერები მრავალი ფერის ამოდენიმე ფერის კომბინაცია არის. ხო და ახლა როცა შენივე ფერი არ მოგწონს, მე ვარ ამაში დამნაშავე, მაგრამ არიან ზანგები, შავკანიანები, რომლებიც ღმერთი იწამეს და მათთან ეს ანტაგონიზმი აღარ არის. და ისენიც კარგად არ დომინანტი, მაგალითად, ცნობილი არის როგორი ურთიერთობა აქვს საესტრადო მომღერალს ერი კლაპტონს ფერატკანიანებთან, რომ მათი სტილიც კი აიღო სიმღერისა და მიატოვა თეთრკანიანების სიმღერა როკი საერთოდ თეთრკანიანების არის, ხო, როკმენები და გადავიდა ბლუზებში. ბლუზი კი არის ზანგების. ნახეთ და როგორი თეთრი შეფერილობა მისცა ამას და როგორი მიიღეს ზანგებმა კლაპტონი და თეთრი ლიდერი არის და ძალიან ისეთი სიყვარულობანი აქვს. ამასთანაც კონცერტი ჩატარდა და დაიდო YouTube-ში. ნახეთ რა ხდება როგორი გიტარისტები არიან იქ და უკვე ულამაზესი არის ხო ესეთი პიროვნები, ზანგები, შავკანიანები, რომლებიც უკვე აი ესეთ იმით შეერწყნენ და აქ ხელოვნებაში მოხდა ამათი გაერთიანება და თანხმობა. მაგრამ ჯოკში ჩაულებრივი მაცხოვრის ანტაგონიზმი არის. თუ რო კრიმინალები მაინც ამერიკაში თუ ციხეში არის, უფრო მეტი პროცენტულად შავკანიანებს ემოდის ციხეში ეგენი არიან. საოცარი ამ ხალხის ესე განთავისუფლება, აი ჰუმანიზმი დამუპველია და არასწორად გაიგეს რა ბიბლია. განთავისუფლეს ხალხი და ქუჩაში გადაყარეს და არა ისუათია რა შრომობდეს, ან ნარკომანია, ან ნარკოდილერი არის, ან რა ვიცი რა კრიმინალია მოკლედ რა. და აკაიკრო გამოერევა თქვათ რომელიმე მომღერალი და რაღაცა ახლა რა ვიცი ბიბიკინგზე ჩემთვის ის აღარ არის შავკანიანი ის თეთრია რა ბევრი სიამოვნებას მანიჭებს რო უსმენ ბადი გაიგნებავ თქვენდა კოკო ტეილორი რა ვიცი ელა ფიჯერალდი იგივე ლუი ამსტრონგი მაგაზე წამოწდება სიტყვარო ეგ ზანგია ზანგი ხო საგინებელი სიტყვა იქცა იმიტომ რომ ეს თვისება არის და არა ფერი ძირითადად გაბატონებულია ცუდი თვისება ხო ეს სხვათა შორის მოკლედ ჩვენი ამოცანაც სწორედ ეგ არის რომ თუ ჩვენი ენით, ქართული ენის მეშვეობით მოხდება ღმერთის განდიდება და ამის მცდელობა არის, რომ ქართულ ენაზე იყოს ინტერნეტშიც ბიბლია, რამოდენიმე ვერსია რო კითხულობენ და მოусმინო, ეგ ღმერთს მე მგონი გაუხარდება და წაგვადგენდება და ქართულ ენაზე გამდიდრდება და ამ ყოფიერებას ადამიანური ყოფიერების ინსტრუმენტად ენა რო არის, ჩვენც ჩავწუდებით, ჩვენ სიღრმეების ახლა თუ ღრმა ოფერება რა გვაქვს ენაც რა თქმა უნდა ზედაპირული და ძალიან ესეთი ღრმა არ იქნება ხომ და გაღარიბებული ჩვენ შევედით ისეთ სტადიაში რომ ქართული ენა მართლა გაღარიბდა უკვე და მარტო ესეთი გარკვეული ჯგუფის იმისთვის აი რომ ვინც ამას უტრიალებს და კიდე კითხულობს და ვინც კითხულობს კიდე და სწავლობს და ქეკავს ძველი ქართული ძველ პოეტებს რო გადახედავს რუსთაველიდან მოყოლებული ხوارენ ძალიან კარგი ძალიან ბევრი მდიდარი სიტყვებია ხო ეზიის იმაში თუ სფეროში გადავალთ აი გამდიდდება ჩვენი სალიტერატურო ენა და ეს უნდა დამკვიდროს ყოფით იმაში ახლა მარტო კაბინეტის ენათ რა თმინდა მე ეს მაგრამ ეს უკვე ცალკე თემა არის სასაუბრო
აი ღმერთი მოინდომებს ჩვენ ენაც გავრცელდება და ტერიტორიებზე გავრცელებს. უცნაური კიდე რა არის ეს მეორე ენა რომელიც თითქმის გაცვდა თავის ლოკალურ საზღვრებს არის ასეთ ესპანური ენა. მარტო იმას არ დავაბრალოთ რომ ომი და დაპყრობა და კაცო მორწმუნე კაცი ესე აღარ აზროვნებს იცი რომ ყველაფერს თოფსა და ომზე დაყავდეს. მორწმუნე კაცისთვის ღმერთის აქტივობა შესამჩნევია. და დააკვირდით რატომ დაწინაურდა ინგლისური და ესპანური ენები და საზღვრები თავიანთი გაარღვიეს არა თუ ენა გაიტანეს სახელმწიფოები წარმოიქმნა ესპანურენოვანი თუ არ მეშლებერთ 28-მდე სახელმწიფო არის ესპანური ენა რა თქმა უნდა მეორე ენა არ არის რომელიმე სახელმწიფოსთვის მეორე ენა თუ არ ჩათვლით ურუგვაი პარაგვაის და ესეთი იმეებს ხომ მაგრამ მაინც ასე თუ ისე ეს ტოლს არ უდებს ინგლისურ ენას და არც თუ უსაფუძვლოდ რატომ იმიტომ რომ აი ესეც დიდი დამსახურება აქვს ავად თუ კარგად რაღაცნაირი გზით ღმერთთან ურთიერთობას ესპანურ ენაზეც ძალიან ბევრი ჯერ კათოლიციზმი მოგეხსენება ლათინური ენა არის წინაპარი ესპანეთისა და ვინც ლათინური იცის ძალიან ადვილად სწავლობს იტალიურსა და ესპანურ ენებს ხო ძალიან ადვილია ეს ფაქტურად ლათინური არის ყველაზე ახლოს ლათინურთან არის ესპანური და იტალიური აბა ინგლისური და სხვა ენები არ არის ახლოს არც ბალტისპირეთის ენები ალბანია უბრალოდ ლათინური ხო და ლათინური ბევრი აი ესპანურში ძალიან მაგრათ არის და ერთ-ერთი ულამაზესი და უმდიდრესი ენა არის ხო 800,000-მდე სიტყვა არის ესპანურში ინგლისურში არის 650,000 წარმოიდგინეთ ნუ და ბუნებრივიც არის ინგლისური ენა უფრო გვიან წარმოიშვა ვიდრე ვთქვათ ლათინურზე დამყნობილი თუ განვითარებული ესპანური ენები და რა თქმა უნდა მას ხელი შეუწყო კიდე ვთქვათ სამხედრო ძლიერებამაც მე გასულა საზღვარ გარეთ და დაპყრობა სხვა ქვეყნებისა და ენის შეტანა აი ესე გადმოვიდნენ ესპანელები როცა იწყებოდა დიდი აი ესეთი აღმოჩენები და გავრცელეს თავისი ტერიტორია გააფართოვეს ფსიქოლოგიური და ენის ტერიტორია ახლა ენის ტერიტორია რო ფლობ ძალიან დიდ იმას მაგარი რამეა წარმოიდგინეთ ხა საქართველოს ფლობდეს ენით ტერიტორიას ვთქვათ 28 ქვეყანაში ხომ აიყვნენ ქართველები მაგრამ ქართულ ენაზე ლაპარაკობდნენ ხო მაინც მაგარი რამეა გამიხარდება მე ვთქვათ რომ რაღაცა კონძულზე არის სახელმწიფო ქართული ენა არის რა ჩვენ ვერ გავაკეთეთ ეს მარტივი მიზეზით ქართველები ამ ენას არასოდეს არ იყენებდნენ ღმერთის განსადიდებლად და ღმერთს არ ეძებდნენ იმიტომ ავტომატურად ჩათვალეს რომ რაც შემოვიდა ეს არის სწორი რევიზია არ მოუხდენიათ ევროპამ რევიზია მოახდინა ევროპულმა საზოგადოებამ ბრმად არ ჩაბარდა კათოლიციზმს ესე იგი სახელმწიფოს მიერ შეთითხმული რელიგიას და წავიდა რეფორმაცია კათოლიციზმიდან ბევრი რაღაცა კარგი რაც არის გამოიტანეს არის კათოლიკე ძალიან კარგი თეოლოგები და ვარფელ სისულელეს არის ძახიან ყველა კი არ არის გადასაყრელი გააჯანსაღეს შეტევა არ წასულა ადრე იყო პირდაპირ შეტევა თქვა პროტესტანტებისა და ეგრეთ წოდებული ცნობილია ისტორიაში ბართლომეს ღამეები და ჯვაროსნული ომებიც მანამდე და რა ვიცი 1000 რაღაცეებია რელიგიურ ნიადაგზე მაგრამ ეხლა ესეთი რაღაცები აღარ ხდება кайხანია ასე ყველაფერი თავის ადგილზე დადგა და ეს ენებიც ნახეთ მე მშურს ესპანეთისა სად იყო ესპანეთი როცა ვიყავით ჩვენ ვიყავს ამის თქმა ქართველებს ტრაბახობთ რომ აი ესენი დადიოდ მე არ მაინტერესებს წარსულში რა იყავი აი ახლა რა ხარ ახლა საქართველოს არის ერთი მუჭა ქართულ ენაზე ლაპარაკობს საქართველოსი უკვე რა ვიცი გონი ძალიან ბევრს ცხვენი ამზე თავრობაში ის უკვე სირცხვილად ითვლება რომ გადიან გარეთ ცხვენიად და დაჯილი ბავშვებით ბლუკუნობენ ინგლისურად და პატებს არც ამენ თავის ენას ხო მე ვერ წარმომიდგენია ესპანელმა დაიწყო სხვა ენაზე ლაპარაკი რა აი მან ენები არ იცის ყველა მიცეს თავის ქვეყანაში ორი ენა საერთოდ არ არსებობს სახელმწიფო ორი ენა მაინც არის სწავლებოდეს არ არსებობს ახლა 3 და 4 ეს უკვე ენერგიებს მოითხოვს და ჩვენ სივრცეში ორი ენა თითქმის ალბათ თუ კარგად ვიცოდა ქართველებმა ხო რუსული ქართული სხვა ენა მანდ იყო ისე რა ეგზოტიკური თეორიული ინგლისურად სწავლობდნენ სისულელეს ხო რა რაც ქარხანას უკავშირდებოდა და რაც საბჭოთა აყვავებას ისეთი იყო ინგლისური გახსოვთ ალბათ ხო ebelt და eclock და pig და აი ამაგებს ვასავლდნენ ეგ ხომ არ არის ინგლისური საბჭოური ყოფიერების ინგლისურ ენაზე აღწერილობა და ინგლისური ენა არის ინგლისური ყოფიერების გასაღები და ამას უკვე ყამიდგომა ჭირდება. ამიტომ იყო რომ საბჭოური იმაში რომ ჩამოდიოდა ვინმე ამერიკელი, მახსოვს ერთხელ 70-იან წლებში ჩამოვიდნენ ამერიკელები, ნუ კომუნისტურ სივრცეში ხო დადიოდნენ ეგენი და მივიდნენ უცხოენათა ინსტიტუტში და ვერ გაიგეს ის ინგლისური ჩვენი ეგრეთ წოდებული დოცენტები და პროფესორები თავს როიწენ და დაუძახეს ერთ-ერთ კაცს, ეს კაცი იყო ჩარკვიანი და იმის ინგლისური გაიგეს. აი მე კარგად მახსოვს ეგა და ეგ იყო სირცხვილი და იმიტომ რა სწავლა იყო ეს არ დოცენტი ხარ ვერაფერი ვერ გაიგე და იმასაც ვერ გააგებინე და შენ ინგლისური რა ინგლისური იმიტომ რომ ინგლისური ენაზე შედიოდა სიტყვები რომლებიც მათ ის სიტყვების მნიშვნელობა არ იცოდნენ ესე იგი გადასცემდნენ საბჭოურ გაგებას
საბჭოური გაგება მოგეხსენება თარი ყოფიერება და ცნობიერება საბჭოური მაღაზიები ლაპარაკეთ ჩვენ და ეგ ცნობიერება ისევ დომინანტობს მან და ამიტომ გვიჭირს ჩვენ ევროპული ღირებულებების შეთვისება და ევროპული ღირებულებები იწყება გნოსეოლოგიიდან და არა მარტო ტანსაცმლიდან და საჭმლიდან ამას განხეთქილებამდე მივყავართ ჩემო კარგი კარგი